26-ში უკვე სადღაც შუა დღისას ან რაღაც თამაში ვართ, ან რაღაც სპექტაკლია წინასწარ დადგმული, ან რაღაც სიმულაციური რაღაცა ხდება. ივანიშვილის ტერმინოლოგიით რო ვთქვათ, ისე ტრიუკი ჩაატარეს, რომ ყველამ დავაღეთ პირი. მართლა ძალიან მნიშვნელოვანია ის, რაც ხდებოდა არჩევნებამდე, იმიტომ რომ მანამდე ხდებოდა, რაც თქი ხდებოდა. მე მგონი ძალიან ბევრია სათქმელი. ეთნიკური უმცირესობებით დასახლებულ რეგიონებში მნიშვნელოვანი არის წინასაარჩევნო გარემო. თუ როგორ და რა გარემოში ტარდება ის. გარემო ძალიან დაძაბული, ზოგიერთ შემთხვევაში დამდგუნველიც კი. სანამ არჩევნები დადგებოდა, ყველა მასწავლებელს ცალკე სკოლებში იყო შექმნილი რაღაც WhatsApp ჯგუფები, ან რაღაცა საკომუნიკაციო ჯგუფები, სადაც ყველა მასწავლებელს ევალებოდა, რომ წინასწარ ჩაებარებინა რაღაცა სია, რომ მე უშუალოდ კი არ მოვალ და მე მივცემ ხმას, არამედ მე კიდე მოვიყვან ამ ადამიანებს. ჩემი თვალითაც მინახავს იმ ჩატებში, რომ მოკლედ ჩვენ დავაკვირდებით და ჩვენ გვეცოდინება, ვინ მისცა ხმა და თუ კი რაღაც აღმოვაჩენთ, რომ აქ ახართ და რაღაცას ამბობთ, მაგრამ არ მიეცით ხმა, მაშინ ამას ექნება ძალიან ესეთი მკაცრი, ესე იგი, პასუხები სამსახურიდან გაგიშვებთ. დვანიში ასეთი რეალობაა. Otsi 21,000 ადამიანი ცხოვრობს. Ამ 20,000 ადამიანიდან 9,000 ადამიანი არის სოციალურად დაუცველი. რომლებიც პირდაპირ მათი ხვალინდელი დღე დამოკიდებულია მათ ქცევაზე. ორი დღით ადრე ჩვენი დამკვირვებელი მშობელი დაიბარეს მერიაში და უთხრეს, რომ თუ ისევ იქნებიან დამკვირვებლები თქვენი შვილები, სოციალურ სამსახურიდან გაგიშვებთ. და ორი დღით ადრე ეს ორი დამკვირვებელი ჩვენგან წავიდა. მოქალაქეს რომ ესაუბრებოდით, ჩვენს შემდეგ იქ იმ სოფლის წარმომადგენელი მიდიოდა მოქალაქესთან და მას აღშინებდა იმასთან დაკავშირებით, რომ რატომ ისაუბრე, რატომ ელაპარაკე ამ უცხო ადამიანებს იმაზე, რომ საბავშვო ბაღი არ აგათ. ეს სოფელ იფნარში მოხდა ეს ამბავი, როდესაც უბრალოდ იმის გამო, რომ შშმ ბავშვის მშობელს ვესაუბრებოდით და ვაცნობდით თუ რა პროგრამები არსებობდა ზოგადად იმ თვითმმართველობაში და საქართველოს მასშტაბით, ამის გამო იმუქრებოდა ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენელი მოქალაქეს და ეუბნებოდა, რომ ის შემწეობა, რასაც იღებ, ის 300 ლარიანი დახმარება, რასაც იღებ, ხო, ამას დაკარგავ. ეს იყო სოციალურების მოხსნით მანიპულირება და დაშინება. სასჯელ ახსნილების დაწესებულებაში თუ ვინმე ყავდათ, მაგალითად მისი გამოშვების სანაცვლოდ ხმების მობილიზება, გარკვეული ოდენობის, ესე იგი ხმა, მაგალითად ამ სოფელში თუ გავიმარჯვებთ, გამოუშვებთ. აი არის ერთ-ერთი სოფელი, აქედან ჩანს იმ სოფელში 150-ზე მეტი ხმა ქონდა ყოველთვის ოპოზიციას. პატარა სოფელია, ბაზაკლო, წელს 11 ხმა აქვს. სხვა არჩევნებზე ხო, ნუ გამანადგურებელი შედეგით იმარჯვებდა ოპოზიცია. 2012 წლიდან მოყოლებული წელს
არაფერი არ მომხდარა, ხო? ნუ რაღაცა აი სოფლები აყვავდა და ყველა პრობლემა მოუხსნეს და გზაც მივიდა, წყალიც მივიდა, გაზიც მივიდა და ყველა ინფრასტრუქტურული თუ სხვა პრობლემა მოუხსნეს ამ სოფლებს და ამიტომ მათი მხარდაჭერა წავიდა სამთავრობო გუნდისკენ, ხო, ასე არ ყოფილა. არაფერი არ შეცვლილა ამ სოფელში ისეთი, რომ ესეთი რადიკალურად შემოbrunებულიყო. თუ პერიფერიებში ასეთი სიდუხჭირია, ხო? მაშინ ჩვენ რაზე უნდა ვიფიქროთ, რატომ დუმს ეს ხალხი? გამოდის რომ ვერ ვიცავთ ამ ხალხს ისე როგორც საჭიროა. ვრცელდებოდა ხმები, რომ ახალი მეთოდით ელექტრონული გზით ხმის მცემა არ იქნებოდა ფარული. გვეუბნებიანო რომ ყველა ვინც ვისაც მისცემს ხმას ჩვენ გვეწოდინება. ანუ ყველას თვალს მივადევნებთ. და ჩვენ იქით ვუმტკიცებდით რომ არა გამორიცხულია, ეს ჭორებია, დეზინფორმაცია, არ დაუჯეროთ, ვერავინ ვერ გაიგებს ვის აძლევთ ხმას და გამოვიდა რომ ჩვენ თვითონ მოვტყუდით. ქვემო ქართლი როგორ არის ახლოს არის ხო დედაქალაქთან, მაგრამ მაინც შორსაა. ამ ადამიანების ხმა არის მის კარდაკარებზე, როდესაც ჩვენ სოფლებში ვიყავით, რომ მიდიხარ და ეუბნები, რომ არჩევნებთან დაკავშირებით ხარ მოსული და გინდა საუბარი, ამ შემთხვევაში პირდაპირ გადიოდა საუბარი, პასუხი პირდაპირ ვიღებდით იმას, რომ კი, მაგრამ არჩევნებთან დაკავშირებით ჩვენ პირადებები უკვე გვაქვს მიცემული. ვეკითხებოდით ვის მიეცით და ყველა შემთხვევაში აბსოლუტურად ყველა გვეუბნებოდა, რომ სოფლის წარმომადგენლებს ეს პირადი ნომრები მცირე პატარა ქაღალდებზე იყო დაწერილი, იყო დაკრული აი ამ პასპორტში და ამომრჩეველი, ეგრეთ წოდებული ამომრჩეველი, როდესაც მიდიოდა კომისიის წევრთან, რომელიც იცოდა, ანუ იმიტომ რომ იყო ჩართული აი ამ მაქინაციაში, ხელით შეყავდათ იმ სხვა ადამიანის პირადი ნომერი. კაცი შემოდის მეორედ სხვა პასპორტით, ქალბატონი საშუალებას არ მაძლევს, რომ შევამოწმო პასპორტი, ნახეთ, სხვა პასპორტია, პასპორტი სხვა არის, კაცი სხვა არის, მეორედ არის შემოსული და ისევ იღებს და ისევ ატარებს. მე რო არ ყოფილიყავი, ჩვეულებრივად შევიდოდა და მისცემდა ხმას. საზღვარგარეთის პასპორტით არავინ არ დადის არჩევნებზე. ჩვენთან უმეტესობას ზოგადად არ აქვს საზღვარგარეთის პასპორტი, იმიტომ რომ ძვირი არის, ადამიანები არ დადიან საზღვარგარეთ და პირადობები აქვთ ყოველთვის. ასე შეიძლება? ეს გამოიწება? ისე შეიძლება? ვისი პასპორტით ბრძანდებით ბატონო მოსული? უკაცრავად. ძალიან ბევრი მიმართულებით მუშაობდნენ, ძალიან ორგანიზებული იყვნენ წელს. ვიცოდით, რომ ეს პროცესი მიმდინარეობს, უბრალოდ რისთვის ანუ როგორ უნდა გამოიყენონ ეს ვერ ხვდებოდით. სისტემა მათ ხელში იყო და ახალი იყო. მაგალითად, ჩვენ ვესტუმრეთ სოფელ ოფრეთს. ცარიელია სულ სახლები შილო. გითხრათ რომ სავსეა, ერთი იქ ცხოვრობს, ერთი იქ ცხოვრობს, ერთი იქ ცხოვრობს, ასე ცარიელია სულ. სოფელში, რომელშიც მაქსიმუმ 90 ადამიანი თუ ცხოვრობს, არჩევნებზე მივიდა 180. რამოდენიმე შემთხვევაც დაფიქსირდა, როდესაც ადამიანი მივიდა, უკვე ხმა მიცემული დახვდა მისი სახელით.
ჩემი ახლობელია, შემოვიდა უბანზე, სადაც არის დარეგისტრირებული და მიდის, ესე იგი, ხელი ხომ უნდა მოაწეროს და პოულობენ მის იმას და ნახულობენ, რომ უკვე ვიღაცას მიუწია ხმა მის მაგივრად. ხო, ესე იგი, რაღაცა დარღვევა არის, აბა ახლა ამაზე ნათელი დარღვევა როგორ არის და ის ადამიანი, ჩემი ახლობელი, ეჩხუბება, რომ აი მე მოვედი და ჩემს მაგივრად როგორ შეიძლება რომ სხვას მისცეს ხმა, ხო? მე მინდა ჩემი ხმა დააფიქსირო და რაღაცა და მე რო ეჩხუბება და ნახულობენ რომ რაღაცა უკვე ის არის წამოწყებული რაღაც პროტესტი, ამბობენ რომ აი მაგალითად ეს ადამიანი სხვას ამომრჩეველზე ამბობენ რომ აი ეს მაგალითად არ არის აქ და არც მოვა და რაღაცა და მოდი ბარე მაგის მაგივრად მიეცი თუ გინდა რომ ლიჟბი შენი ხმა დააფიქსირო. ეს არის მარნეულში. ქვემო ქართლში განსაკუთრებით შესამჩნევი იყო ფარულობის დარღვევის ტენდენციაც. ეს ეხება თვითონ კაბინაში შეყოლის ფაქტებს, როდესაც ამომრჩეველთან ერთად სხვა პირი შედის კაბინაში და ხედავს მის არჩევანს. ვინ ხართ თქვენ? მე აგიტატორი. რისი აგიტატორი? ქართული ოცნების? გარეთ მყოფ პირებს, ეგრეთ წოდებულ კოორდინატორებს ჰქონდათ ამომრჩევლის სია და ისინი აღრიცხავდნენ იმას კონკრეტულ უბანზე, რომელი ამომრჩეველი გამოცხადდა და ვინ არ გამოცხადდა და შემდეგ ამონაცემებს ამუშავებდნენ. აუკაცოდ ეს რა სიებია? ეს ქუჩის სიები. რის ქუჩის სიები? ჩვენი. და თქვენ რატომ გაქვთ აქ? რას ამოწმებთ? მე ვარ აგიტატორი. და რას ამოწმებთ? ვინ მოვიდა და ვინ არ მოვიდა? ხო. პერსონალური მონაცემები ამომრჩევლისა მუშავდებოდა და შემდეგ ხდებოდა ამ მონაცემების გამოყენება კონკრეტულად ერთი პოლიტიკური ძალის ქართული ოცნების მხრიდან და ამას ყველაფერს რა თქმა უნდა ჰქონდა გავლენა არჩევნებზე და მის შედეგებზე. რამოდენიმე შემთხვევა იყო, როდესაც მე ჩემი თვალით ვნახავ ფულს აძლევდა ამომრჩეველს შემოსვლის დროს. გარეთაც აფრთხილებდნენ ხალხს, რომ ხო იცი 51 უნდა შემოხაზე. ამას ემატებოდა ის, რომ ესე იგი ეს ადამიანები წინასწარ იყვნენ გაფრთხილებული, რომ იქ იქნება კამერა. მართულ გუნდს ჰქონდა კამერა დამონტაჟებული. კამერა იყო ხალხისთვის დადგმული, რომ რაღაცა ფსიქოლოგიურად კიდე დამატებით ემოქმედათ, რომ აი რაღაცა თვალი კიდე დამატებით გიყურებს. ეს ადამიანები თვითმმართველობის თანამშრომლები იდგნენ ამ ელექტრონულ ყუთებთან და აკვირდებოდნენ ვინ ვის აძლევდა ხმას. ბოლნისი, დმანისი, გარდაბანი, მარნეული, ესენი ძირითადად უყურებენ აზერბაიჯანულ არხებს. ჩვენ ვამონიტორინგებდით აზერბაიჯანულ მედიას, სამთავრობო მედიას და ძალიან აშკარა იყო ინტენსიური გაშუქება ქართული არჩევნების და მათ შორის ქართული ოცნების ხელისუფლების წინასაარჩევნო ნარატივების და დისკურსების პირდაპირ კოპირება, რომ შეიძლება იგივე მოხდეს, რაც უკრაინაში მოხდა, anti-LGBT propagandanın გამოყენება. Göründüyü kimi Gürcüstan cəmiyyətinin rifahı üçün səmərəli nəticələr Gürcü millətinin kimliyini müəyyən edən ənənəvi dəyərlərin qorunması hesab edilir. Bu tendensiyalardan çıxış edərək cəmiyyətin böyük əksəriyyəti ailəyə, ölkədə sülhə dəyər verən və ölkənin gələcək inkişafına çalışan hakimiyyətin siyasətini dəstəkləyir. Ruslan Həsənov, Ruslan Əhmədov, Azərbaycan televiziyasının Gürcüstan bürosu, Tbilisi. Talk-show-ების წამყვანებიც კი არა მხოლოდ პოლიტიკური talk-show, საინფორმაციო, არამედ გასართობი ფორმატის გადაცემის წამყვანებიც კი გამოდიოდნენ სიტყვით და საქართველოში მცხოვრებ, ასე ეძახიან თანამემამულეებს ურჩევდნენ, რომ აერჩიათ mშვიდობა. Məni izləyən bütün Azərbaycanlılara deyirəm ki, Gürcüstandakı sabitlik Azərbaycandakı sabitlikdir. Baxın Ukraynaya, müharibəyə baxın. Heç nə demirəm. Bir dənə Ukraynaya baxın, oradakı vəziyyəti görün və əziz bizim dəyərli Gürcüstanın vətəndaşı olan Azərbaycanlılarımız səs verməyə gedəndə stabilliyə, sakitliyə,
muharibəsiz Gürcüstana səs verin. Çünki muharibəsiz, sakit, stabil Gürcüstan Azərbaycan üçün önəmlidir. აქ მცხოვრებ ეთნიკური აზერბაიჯანელებს მის მიმართვა იყო მთელი რიგი, რომ თქვენ უნდა აირჩიოთ მშვიდობა. და იცით მშვიდობას ვინც გთავაზობთ. ნამდვილად ირონიულია აზერბაიჯანის ხელისუფლების ასეთი შემოყვანა შიდა საქმეებში, მათ შორის იმ ფონზე, როცა წინა არჩევნები ქართული ოცნების ხელისუფლებამ აზერბაიჯანის სახელმწიფოსთან დაპირისპირებაზე ააგო მთელი კამპანია, ხო, რომელიც დავით გარეჯი საქართველოა კამპანიას უკავშირდებოდა. ხო, თუმცა როგორც ჩანს ალიევის რეჟიმს, რომელიც ავტორიტარული ლოგიკით ფუნქციონირებს უკვე მრავალი წელია, თქვათ ასეთი გარიგებები და ასეთი პირობების წაყენების პრობლემა არ აქვს. ანუ აბსოლუტურად ანგრევს მთელ იმ მცდელობას, რაც იყო ჩადებული იმაში, რომ საქართველოში მცხოვრები ეთნიკური უმცირესობები ფიქრობდნენ ქართული პრიზმიდან. ასე გამოვიდა, რომ ჩაგვახუტეს სხვა ქვეყანას. როგორც მანამდე არ სჯეროდათ, რომ სახელმწიფო არის მათი დამცველი და მათი პრობლემების მომგვარებელი, ზუსტად ასე ფიქრობენ დღეს, ასე იფიქრებენ ხვალ. რასაც ჩვენ ვებრძოდით, ანუ ისევ იმ სივრცეში მოექცევიან. თავად ჩემს სოფელში ხმის მისაცემად რომ მივედი, წინასწარ უბნებს ვნახულობდი ცესკოს საიტზე და სახელებს და გვარებს კითხულობ. წავიკითხე ადამიანების სახელები და გვარები, კომისიის წევრების, ვნახულობ რომ არის კონკრეტული პარტიის წარმომადგენელი და ისე კომისიაში იქნება წარმოდგენილი ამ კონკრეტული ოპოზიციური პარტიიდან, მაგრამ მისი ისტორიული და ახლანდელი რეალობიდან გამომდინარე, ვიცი რომ ეს ადამიანი არის ქართული ოცნების მხარდამჭერი. ოცნება იმ სხვა პოლიტიკური პარტიების მხარდამჭერებს, კურატორებს, კოორდინატორებს, აგიტატორებს და რაღაცას სამმაგს უხდიდა ვიდრე თავის იმams, ხო? მაგალითად, ქართული ოცნება მთელ რეგიონებში, როცა ჩვენ დააფიქსირეთ, რომ თავის ამომრჩეველს ხმის მოსაყიდად თუ აძლევდა 200 ლარს, მაგალითად, სხვა ოპოზიციური პარტიების მხარდამჭერებს და იმათ თანამშრომლებს და რაღაცებს აძლევდა 600 ლარს. კომისიის წევრები, ხო, იყო აი სრულად მართველი პარტიის მიერ დაკომპლექტებული. საკრებულოს თავმჯდომარის დედა რო დგას ამ აპარატთან და რო იცი რომ შეაცურებ შენი ხმა გამოჩნდება. აი რას იზამ იმ რეალობაში, რომ აი შენ ეს ერთი გაფერადებული წრე ხვალ აისახება შენზე, იცი, დარწმუნებული ხარ. ამ ფონს ემატებოდა ოპოზიციის პესიმისტობა. არაფერს რა არ აკეთებდა, თითქოს ვერ უმკლავდებოდა ამ ნარატივებს, ამ მესიჯებს და ამის ფონზე უფრო მოწყადნი იყვნენ ადგილობრივი ლიდერები და შეიძლება ითქვას, რომ ბევრმა არ ჩაერთო უშუალოდ ამ პროცესში. პირველი შეცდომა, რაც მთელმა ოპოზიციურმა პარტიებმა დაუშვეს, არის ის, რომ ტრადიციულად დაიწყეს სოფლებში სიარული უშუალოდ არჩევნების წინ. ანუ მთელი ამ 4 წლის განმავლობაში კაციშვილი არ ჩანდა, არავის არ აინტერესებდა ადგილობრივი მოსახლეობის წუხილები, მათი საჭიროებები, თუ რა პრობლემები არსებობდა რეგიონებში და ასე შემდეგ და უშუალოდ გამოჩნდნენ ის ადამიანები არჩევნების წინ და მაგითო არის ხოლმე ძალიან სერიოზული უნდობლობა მოსახლეობის მხრიდან. ჩვენ ოპოზიციას უფრო ვაკრიტიკებთ, იმიტომ რომ იმათგან უფრო მოლოდინი გვაქვს. კანდიდატები ძალიან გვიან დააყენეს და დააყენეს ეთნიკური უმცირესობებიდან კანდიდატები დააყენეს ისეთ ადგილებში, რომ უკვე წინასწარ ვიცოდით, რომ ესენი ვერ მოხვდებოდნენ პარლამენტში.
ამიტომ სანამ დავადანაშაულებთ ეთნიკურ უმცირესობებს იმის შესახებ თუ რატო შეიძლება უჭერდნენ ამ პროპორციით ხელისუფლებებს მხარს, ჩვენ უნდა დავუსვათ კითხვა, არის თუ არა შესაძლებელი დემოკრატიული მოქალაქეობა და საერთოდ დემოკრატიული პროცესები ამ რეგიონში ასეთი მაღალი მოწყვლადობის, გაუცხოებისა და გამოთიშულობის პირობებში. ხო, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პასუხისმგებლობა მოქალაქეებიდან, მათთვის დაბრალებიდან სახელმწიფოზე გადავიტანოთ.